დაძინ ჩემ ლამაზ ქალო, ჩემ მარიამ, ჩემ ლამაზ ბალაო დაიზინ, ბალა დაიზინ, ტკბილა დაიზინ, მე შენთან ვარ, დურა არ მასლი, ნუ გეშნიან. კაია. ერთით შეგიძლია გაიმეორო, ოღონდ არ გაეცინო ისე. ხო, არ გაიცინო. და ჩუმად ვიყოთ. და ჩუმად ვიყოთ ყველა. ერთი გაიმეორე ისე, რომ არ გაიცინო. თან ლამაზი გული ჩემი, მართლა წარმოიდგინ იმ ბავშვთან ხარ, ჩვეულებრივ რაღაც ეჩმინა მე მიქნი ნანინა. თავისუფლად არ აკეთებდი, მიდი. შენ მართლა ყუპე იცი ბევრი ყუპებ თუ კი არ შვილიშვილებ თუ ცოტა მიმღერნია რომ. ხო და მიმღერ. ხო და თქვი კი. ხო და ეხლა ჩუმად. ლამაზა ნუ გეშენია. ხო. ვეც არ ვარ და თითქოს არ ვარ. ახლა დამირწყე, არ ვებნებოდია, იცი რომ. რაც დაი დაი. თქვი. დაი და ჩემ ლამაზ ქალო დაიზინ, დაიზინ, ლამაზ ბალაო დაიზინ, დაიზინ, ბობოშილო დაიზინ, დაიზინ, დიდხან დაიზინ, ჩემო ლამაზო დაიზინ. ბობო დედაც ლამაზ მალე მალე მასლელიშინ, ბობოსთან ჩემ კარგო ჩემო ლამაზო დაიზინ. იგივე. აყინა, გაყინა, მთაში თოვლი გაყინა, მასაგდომელ ბებერმა დინგი დამანაყინა. თქვენი სახელი გაიმეორეთ, ლუბა ბარიხაშვილი. პირველი სიმღერა თქვა რუსუდან ვაიმე ჩაწერილი ჩაწერილია სადმე რუსუდან ლუსი მალუმაშვილმა. გამოგვეყნდეს რა უჭირს. პირიქით ეს დარჩება ისტორიაში. იმასაც ხო ამბობდით, თუ თაბალია მაიწიოსაო, როგორ ამბობდით ამას? თუ თაბალია მაიწიოსა? ვიცი ეს თუთა. თუ თაბალი მაიწიოს ხო არ ხო სიტყვა. სხვა არა, ემაგ ხანგზე, რაჟურ ხანგზე ჩადიოდითა. ყვითელ გულაჩიტი მოვდოდა. თუ თაბალი მაიწიო. ე? თაბალი მაიწიო. ეგ რო მე თუთის ისა რომ დამთავრდებოდა ახლა ბალი შემოდიოდა. აა მე თუთა ახალ რო დაიწყებდა აი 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 იასონ ბატონო. ქლია ქლია. აი თუთაბალი მაილიუან ქლია ქლიო მაიწიო. აი ეგ თვიხმით. ხო. თუთაბალი მაიწიო თუთაბალი მაიწიო უყურებდით და ვეხვეწებოდით რომ ორდენს მაიწევა. სიმღერით, სიმღერით. თუთაბალი თუთაბალი მაიწიო თუთაბალი მაიწიო რაც არ გეხვეწებითა რო დროზე მაიწიო მერე რომ დამთავრდებოდა თუთის მოწევა და ახლა ქლია უქლიო მაიწიო ქლია უქლიო მაიწიო მაგრა გეხვეწებით ქლია უქლიო მაიწიო ხო. ყვითელ გულაჩიტ მოდიოდა უა? ეგ არ ვიცი მართლა მე. ყვითელ გულაჩიტი მოდიოდა, ჟღურტულებდაო და იმაზე ამბობდნენ. აი ეს კი იყო ადრე რო კიდევ უნაწილო რო რამე ოფობს დაინახავდი, უნდა მიგეძახა რაღაცა ოფობ დაგხეჩ, შკური კაი დაგხეჩ. ხო, ეგ როგორ იყო დახეჩაი? დახეჩაი, დახეჩაი. დახეჩა. ხო. დახეჩა. როგორ იყო ეგ გაგონდე? დახეჩი. ხო, აი რას? ერთი ცოტა რო პირველად რომ მოფრინდებოდა არა? გადამფრენი ფრინველები, გადამფრენელები, ხო. იქიდან მოფრინდებოდა ჩვენთან. მეცხალა მეცხალა ამბობსა. ლევა. ქალებ ქონდრგილოქე გადამ ჯმით ჯმით ჯმით. კი, კი, მაგასაც ვიტყვით და ეხლა ჯმით ჯმით. რომ მოფრინდებოდა, რა მოფრინდებოდა? ოფოფი მოფრინდებოდა, მერცხალი მოფრინდებოდა, გადამფრენი ფრინველები, რომლებიც იყვნენ და პირველად რომ დავინახავდით, არა? ან ტკბილი ჩავიდებდით, ან რაღაცას ჩავიდებდით პირში და თუთაბალი და ხეჩო უკვე ჩვენ დავამარცხეთ ის ვითომ. გაიგე? დავამარცხეთ და თუთაბალი და ხეჩო, მერცხალ შენ და ხეჩო და ხეჩო უკვე. ხო. ამ გაგებით ვლაპარაკობდით, ამ გაგებით ვეუბნებოდით მომფრენ ფრინველებს. მომფრენ ფრინველებს და ესე იგი ვიმარჯვებდით რა. ჩვენ ვიმარჯვებდით იმასთან შედარებით. ვარდო მამადაშვილი, ხო? ხო. კი ბატონო. ეხლა თქვენ როგორ ამბობდით, გადევჟმითო? აი ეს თქვით, ა? ერთი რაღაცა გამახსენდა კიდევ. თქვას ჯერ თქვას. თქვას, გიორგი. ბიჭები, გოგოები ამბობდნენ, გოგო ქალები ქონდრი გრილოქე, გადევი ქვაქე, ჟმიტაო. მერცხალ ამბობსავ, ქალებ ქონდრი გრილოქეავ. ჩრდილს ქვე ნიშნა გრილოქე. გადები ქუაქე ჟმიტ ჟმიტ რახან ბიჭები ემეთ შურგლით ხაცავდნენ. ე ხმით როგორ იტყოდნენ? ე ხმით არ ვერ ვიტყვი. ქალებ ქონდრი როგორ? ქალები ქონდრი გრილოქე ბიჭები არ არა, ცოტა წამღერება როგორც აყინა მაყინა ქენი ისე. ქალებ ქონდრი გრილოქე ბიჭებ გადებ უფრო სწორედ ქალებ ქონდრი გრილოქე გადებ ქუაქე ჟმიტ ჟმიტ არა ხო, აი ეს თქვი ახლა ხმითა. ეს ეგ მერცხლის წყევლა იყო ეგ. მერცხლის წყევლა ვიტყო მერცხლის წყევლი და ბიჭებსო გოგოებო ქონდრი გრილოქე ბიჭებმა ჟმიტ ჟმიტ ქუაქე ჟმიტ კი, აი ახლა ხმითა თქვი, სანამ ვინმე მოსულა კიდე ხმითა თქვი ეგა და აი აყინა მაყინა როგორც თქვი ისე. ქალებ ქონდრი გრილოქე გადებ ქუაქე ჟმიტ ჟმიტ. კარგი. იასონმა სწავებენ რომ რა მოგაგონდა? ხო, აი ახალმთვარეობა რო დაიწყებოდა, ახალ მთვარეს რო უყურებდით, ახალ მთვარეს. რომ ახალი აი მთვარის გაძველებამდე, მის გაძველებამდე რომ ფული ქონოდეს აუცილებლად პირველად რო აი მესამე დღეს ჩანს მთვარე ხო ცაზე? კი. მესამე ჩანს, მესამე დღეს. მესამე დღეს ვერ ახალ მთვარეს. ხო, ახალ მთვარება. აუცილებლად ხურდა ფული, ან საერთოდ ფული იღებდით ხელში, ვეუბნებოდით შენ მძიმე მესუბუქი, შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მე სამჯერ და მთვარის გაძველებამდე ფული ულებელად ჯიბში. აბა გაიმეორე გა შენ მძიმე მესუბუქ. ხო. შენ მძიმე მესუბუქ. ხო. არა ხმითა გაიმეორე იასონმა სწავლებენო. შენ მძიმე თავიდან დავიწყო რა. შენ მძიმე. მთვარის მთვარის უთხარ, ახალ მთვარეობაში ვიღებდით ფულს ხელში ვიღებდით ან ხურდა ფული. ეგ ვიცი. ხო. ხმითა თქვი მარტო შენ მძიმე. შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ. თანას და აჯდომ დაჯდომით ასე გაძველებამდე გაიგე? კი. დაჯდომ ადგომით ასე. ეგ როგორ? შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ. არ უყურებს. რაღაცას აკეთებს ამ მოძრაობას. კაცო, ადე და ჟადე და ჟი თქმაში. იგის იმა გიქნეს ხარ. რატო გაიმოქრო? იატრია. როგორ იყო შენ მძიმე მესუბუქ? აი, იასონმა თქვა. არა, შენ გააკეთე ახლა. შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ. კიდევ ერთხელც გაიმეორე, ვილაპარაკე არ გამოვიდა. შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ, შენ მძიმე მესუბუქ. იქნა. მე მახსოვს პატარა ვიყავი. მიდი. მოვიყვანეთ რძალი. ეხლა იმ ქორწილში რძლებიც ხომ მოდიოდნენ, ძლები ერთ ოთახში შედიოდნენ, არ გამოდიოდნენ გარეთ. მერე უკრავდნენ აი საცეკვაოს, ეს რძლები გამოდიოდნენ საცეკვაოდ. და ნელა უნდა ეცეკვათ, ნელა ცეკვავდნენ. ეხლა ჩვენი არა რატო გსვენია? ასე, აი ეს იყო საცეკვაო მაშინ. და ნა ნაი ნა ნა ნაი ნა ნაი ნა ნაი ნაი ნა ნაი ნაი ნა ნაი ნაი ნა ნაი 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 ნა ნა ზუსტად სწორია. სწორია, ყოცა. ნაი ნა ნაი ნა ნაი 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 აზერბაიჯანი. ეს უკვე აზერბაიჯანული. ხო, ფეხებს აუწყობდა. ნაი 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 ესე არ იყო? ხო. თან ლილი დოუკარიში. ხო და ეხლა მაშინ შენ ლამაზა შეხლა. მე გავჩუმდეთ რომ მე დაადგომო სხვა ხმები არ შევიდეს და დაადგომო არ. აბა. შე მო დამიზახ, გაიგე? აა. მე დატრიალდ მო დამიზახ. კაი. წინ იშიფ როგორ მოვდეს? ჰა? დედე. ახლა წაუყენი მას რა. ნაი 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 ნაი. რახე ვერ ჩვეთ მე. ფიქირი რაც ჩიქენ. ნაი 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 ახლა ნაი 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 ახლა არ მაგ ტრიალობდი აი, წინ უკვე ყველაფერი. ესე ტრიალობდი. ეგ აი ესე რაღაც თქვენ უკან გაყვებით ბატონს? წინ არ გაგიშვათ ბატონმა? წეღან შევამჩნიე რომ უკან გაყევით, ხო თქვენ? უკან რო გამოგიწვიათ, ხო? აბა მომიწვია, გადავედი, დავიწყეთ ახლა ცეკვა. ხომ არა თქვენ რო დაგიკრათ თავი, თვითონ წამოვიდათ წამოვიდა, მეც უკან წავედი. დამიზახა წავედი უკან. ხო, გამომყვა. მაგრამ ჩვენთან ესეა, თავს რო დაუკრავ, ქალს გაუშვებენ ჯერ წინ და მერე მიყვება კაცი. ეხლა გამომიზახებდა, მიდიოდა მეც უკან მივდიოდი. ყოველთვის ქალი უკანო, ხედავ? ძალიან საინტერესო, დიდი მადლობა, უღელესი მადლობა. მერე ახლა ხან ასე პირდაპირ მიდიან, ახლა უკან მიდიან. შორდებიან, უახლოვდებიან ერთმანეთს, შორდებიან. მაგას დატრიალდებიან კიდევ ერთმანეთის გარშემო. ხო და ტრიალში ერთი უკან ხომ მოდის, ის მეორე ტრიალებს იქით მიდის. ეს რა კეთებს წრეს? ვერ დავდივარ, თორე ტრიალებს არა? მე ასე ხო მოვდივარ უკან. ის მეორე ასე ხო ტრიალდებ, ის იქით მიდის უკან, მიხდი? ის ისე შემოსულა ყავდა. ის ერთი აი, ცოტა იქითკენ და აბა კარგად გაიხსენე. მე ვერ არ ვარ თუ არ. ხო დავტრიალდი არა? ახტომა ჩუმოხტომა ვერ ვერ ჩემი მოცეკვავე ჩემ ხო ხო. ზურგით ისე, ასე შორდებით პირით ერთმანეთთან. ხო, პირით ერთმანეთთან ესე. არასდროს ზურგით ერთმანეთს არ მოშვა. ეს ცოტა ეს ის ვერ გამოვიდა ესე. არასდროს ზურგით არ იყო. არასწორად ერთმანეთთან ზურგით არ დგებოდნენ? არა, ზურგით არ. ერთი მეორე ზურგით ხო მიდიოდა, ეს აქეთ მოდიოდა ზურგით, ტრიალს აკეთებდნენ. ხო ეგ ერთმანეთს ეცეკვებოდნენ. ტრიალს აკეთებდა, მაგალითად ხო მე აი ესე ხო ტრიალდებოდი, არა? მაგალითად ესე ხო ვცეკვავდი, ტრიალდებოდი, ახლა აქეთ მივიდიოდი. ის კიდე იქით მიდიოდა. ის უკან. მაგრამ მე იცით რა ვკითხე, რომ გამოწვევის დროს ქალი უკან გაიყოლა. ცოტა შეგეშალათ მან სხვათა შორის. აი გამოწვევის დროს შენ უკან არ უნდა გაყოლე. უბრალოდ ეს არ უნდა მოტრიალ. დამიზახა, მე ხო ეს არ უნდა მოტრიალებულიყო, ზურგით არ უნდა მოტრიალებულიყო. ცეკვით უკან გაწევ, შენც მიდიოდი. აი ეგრე უნდა ყოფილიყო. ეს შეგიძლია გააკეთო ახლა. აი გააკეთე. როგორც გაგისწორა. ცოდოა ახლა. ჩვეულებრივ გააკეთე, მაგრამ არ დამასწავლე, ზურგით არ უნდა მდგარ. თქვენ რო გააკეთოთ ერთხელ კიდე, თქვენ გააკეთეთ მაშინ. წაბა შენ. მე ეგ ცეკვა არ შემიძლია ეგეთი. რა ვიცი. ეგრე რომ გამოგივიდეთ. არა, იმიტომ რომ ჩვენთან ქართულში ხო, ისე რომ კაცი წავიდეს და ჩემ შეეშალა ნამდვილად. ეგ ემათ შეეშალათ ნამდვილად, ამას ვარდომასწავლებას შეეშალათ, თორე სხვა არაფერი არ დამასწავლებას. თორე ეგ ნამდვილად ზურგით არ უნდა ყოფილიყო. უკან ეს ჩვეულებრივ ხო გამოიძახა, ასე ცეკვით უნდა მოსულიყო უკან. ზურგით არ უნდა გამდგარიყო. ანუ კაცმა რო გამოიწვია, რო გამოიწვია რა. აი რო გამოიწვია რა. არ უნდა მოტრიალო, მე მოვდივარ რა. გამოგიწვიე ხო? მე ცეკვით მოვდივარ. ეგ ეხლანდელ ცეკვაში. აი, ეგ და მერე ეცეკვებენ ერთმანეთს აქეთ იქით, რო ტრიალებენ, აქეთ მოვდივარ, თქვენ ტრიალებთ იქით მიდიხართ. აი ესე მერე ესე ვიცეკვებთ. აა, გასაგებია, ესე იგი კავშირი მოცეკვავეებს შორის ყოველთვის არის პირდაპირ. აა. და მაგრამ მწკრივს აკეთებდნენ მერე. ვთქვათ, ბევრი რო ცეკვავდნენ არა, მწკრივზე ახლა მიდიოდნენ ყველა, მწკრივით მიდიოდნენ. აა, მწკრივზე ნუ რა თქმა უნდა, ზურგით მოვა. მაშინ კაცი არ არის მწკრივზე რომ მიდიან, მარტო ქალები. ქალები ერთად ის ქალები, ის სხვა არის, ის ბებრული. ის ბებრებს შიპრობას როგორ აკეთებდით მართლა? ქალების არის მაგი და არა, ეგ არ ვიცი, მეც აი. ვარ მოსწავლე იცის. აი. ბებრებს შიპრობა არის. ბებრების შიპრობა. ბებრების? ბებრებს შიპრობა რო იყო? როგორ იყო ბებრებს? ბებრებიც ასე ცეკვავდნენ, ფეხებიც ასე აკეთებდნენ ბებრები. ასე არ აკეთებდნენ. სხვანაირი ის ჰქონდათ იმათ. ნა აი ნა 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 ნი ნა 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 ნი ნა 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 არა ეგ არა თქვა. ბებრულ ცეკვა. ნა ნა ნი ნა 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 ნი ნა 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 ნი ნა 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 ეგრე იყო. აა ეგ იმ დროზე ბევრები ვერ გამიგიმე. ბევრებიც არ ფეხება ახლა მე არ ვაკეთებ და იმ მე ბევრებიც იქ მაგჩევანა. ეგ ბევრე უფრო ნაზად. აი გარეთ გვაჩვენეთ რომ გამოჩნდეს. მოდი ლამარ დაგიჭერ. ფეხზე ვერ ვდგებ, გაიგე ცუდადაა თუ არ ისე აი მოდი ვიცეკვებდი რომ ერთად ქენით. იცით მოძრაობა გაკეთეთ. ბევრებიც აი ესე ცეკვავდნენ ხოლმე. ეს კამი ხო არ გავწიოთ. აი ესე ბევრებიც. ო, ზუსტად ეგრე. იქ მაგ გასაგებია. და აი თქვენ რო იცეკვეთ, აქ როგორი იყო ფეხი? მეც ასე ესე იყო ეგეც? კი, ფეხება ესე. თქვენც ესე გახსოვთ? ბევრები ჩვენც ასე შევ ესე. მე არ მიცეკვია სხვათა შორის. ფეხე ვერ მერჩა. მიყურებია, მაგრამ არ მიცეკვია.